მოგესალმებით, მე ვარ დავით კუკავა, ეს არის ჩემი YouTube არხი დავითის ქრონიკები და ტრადიციულად ჩვენ დღეს ვსაუბრობთ საქართველოზე, ანუ საქართველოს ისტორიაზე. Კერძოდ მე ვაგრძელებ იმ ერთგვარ ციკლს ისტორიისა, სადაც ვყვები იმ ადამიანებზე, იმ ისტორიულ პიროვნებებზე, ან ისტორიულ ფაქტებზე, რომლებიც ან უცნობია ჩვენი საზოგადოებისთვის, ან ძალიან ნაკლებად არის ცნობილი, ძალიან მცირე ნაწილმა იცის ამ საზოგადოებისა. Დღეს ასეთ პიროვნებაზე ვისაუბრებ, ზუსტად აი ასეთ პიროვნებაზე, რომლის შესახებ პრაქტიკულად ინფორმაცია ქართულ სივრცეში ძალიან მწირია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვცდებით უკვე საქართველოს ფარგლებს, ჩვენ ვცდებით საქართველოს და ვსაუბრობთ უცხოელ მონარქზე, რომელსაც ჰქონდა ქართული ფესვები. Კერძოდ დღეს მე ვსაუბრობ ლეო ლუიზინანზე, ლეო მეხუთეზე, რომელიც იყო კილიკიის სომეხთა სამეფოს უკანასკნელი ლათინი მეფე. ლუიზინანი არის უძველესი ევროპული სამეფო დინასტია, რომლის წარმომადგენელიც, ერთ-ერთი უკანასკნელი წარმომადგენელი იყო სწორედ ლეო მეხუთე და ეს პიროვნება ჩვენთვის, როგორც ქართველებისთვის, პირველ რიგში იმით არის განსაკუთრებული, რომ მისი დედა გახლდათ ქართველთა მეფის ასული სოლდანე ბაგრატიონი. მამამისმა ჟან ლუიზინანმა მოკლედ ცოლად შეირთო ქართველთა მეფის ასული სოლდანე და შედეგად გაჩნდა ვაჟი, რომელსაც ლეო დაარქვეს და შემდგომში ეს ლეო გახდა კილიკიის მართველი. ახლა რაც შეეხება სოლდანე ბაგრატიონს და მის, ესე იგი, პიროვნებას, ვინ იყო, ვისი შვილი იყო, რომელი ქართველი მეფის და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ევროპული ქრონიკები სხვას არაფერს ამბობენ, ანუ ისინი აცხადებენ, რომ ეს ქალბატონი გახლდათ ქართველთა მეფის ასული, მაგრამ იმ ქართველი მეფის სახელს არ ახსენებენ, რომლის ასულიც ის იყო. რაც შეეხება ქართულ წყაროებს, ამას ტყუილად ვიკითხავთ, იმიტომ რომ ქართულ წყაროებში სოლდანეს სახელიც არ ჩანს და არაფერი არ ჩანს საერთოდ მისი. და მინდა გითხრათ, რომ ეპოქალურად, თვითონ ეპოქა ემთხვევა გიორგი ბრწყინვალეს მეფობას და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია დიდი ალბათობით ვივარაუდოთ, რომ სოლდანე დედოფალი გახლდათ სწორედ გიორგი ბრწყინვალეს ქალიშვილი. გიორგი ბრწყინვალესთან დაკავშირებით არის ძალიან ტრაგიკული ვითარება ჩვენს ისტორიოგრაფიაში. გულისხმობ იმას, რომ ამ ადამიანის შესახებ პრაქტიკულად არაფერი არ არის ცნობილი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნონსენსი ჩემი აზრით ჩვენს ისტორიოგრაფიაში, როდესაც გიორგი ბრწყინვალის დონის მონარქის შესახებ, ანუ ძალიან დიდი მეფის, ძალიან დიდი მონარქის შესახებ გვაქვს ძალიან მწირი ინფორმაცია. ჩვენ იმ დონემდე ვართ, ესე იგი, არაინფორმირებულები ამ ადამიანის შესახებ, რომ თვით მისი მეუღლის სახელიც კი არ ვიცით და ვინაობა არ ვიცით მისი მეუღლის. წარმოიდგინეთ, ამ დროს ეს არის ადამიანი, რომელმაც მონღოლთა ურდოსგან მოახერხა საქართველოს გათავისუფლება და არამხოლოდ გათავისუფლება, მოახერხა ტერიტორიების მიწების, ასე ვთქვა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, შემოიერთა დაკარგული ტერიტორიები და პრაქტიკულად დააბრუნა თამარის დროინდელი ქართული იმპერიის საზღვრები. და აი ასეთი ადამიანის შესახებ ელემენტარული ინფორმაცია არ ვიცით იმის გამო, რომ არ არის ჩვენს ქრონიკებში შემორჩენილი. ეს არის დიდი სირცხვილი, ეს არის დიდი თავის მოჭრა და მე, ნუ, სხვა ვერაფერს ვერ დავარქვი ამ ფაქტს. ასე რომ, მეგობრებო, სოლდანე ბაგრატიონი ჩვენ მხოლოდ ვარაუდის დონეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო გიორგი ბრწყინვალის ქალიშვილი. ეს ალბათ ასე იქნებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამის დამადასტურებელი ინფორმაცია სამწუხაროდ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ ჩანს, არ მოიპოვება.
და შესაბამისად დანამდვილებით ვერაფერს ვიტყვით. Ასე იყო თუ ისე იყო, ის მაინც ვიცით, რომ სოლდანე იყო ბაგრატიონი, ანუ ბაგრატიონთა სამეფო ოჯახის შვილი და შესაბამისად რომ არ ყოფილიყო სწორედ ასეთ სამეფო ოჯახის შვილი, ჟან ლუიზინანი მას ცოლად არ შეირთავდა, იმიტომ რომ როგორც ერთხელ უკვე ვახსენე, ლუიზინანთა დინასტია ეს არის ერთ-ერთი უძველესი და ერთ-ერთი ძალიან პატივსაცემი სამეფო დინასტია ევროპაში. Და აქვე ხაზი მინდა გაუსვა, ეს უბრალოდ იმის გამო კი არა რაღაც ჯიბრის და რაღაცა, უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა დაზუსტებისთვის, რომ ლუიზინანები არ არიან სომხები, ისინი არიან ლათინები, ანუ ევროპელები. Მოკლედ, რომ დაუბრუნდეთ ლეო მეხუთის ბიოგრაფიას, მის ცხოვრების გზას, 1365 წელს რომის პაპმა ურბან მეხუთემ ლეო თავის ფავორიტად გამოაცხადა, ანუ იმ ადამიანად, რომელიც პრეტენდენტი უნდა ყოფილიყო, ანუ პრეტენდენტად დაასახელა უბრალოდ კილიკიის სამეფო ტახტზე. მაგრამ მოხდა საპირისპირო ფაქტი, მის ნაცვლად კონსტანტინე მესამე სხვა პიროვნება, სხვა პრეტენდენტი გახდა კილიკიის მეფე და შესაბამისად თითქმის 10 წლის განმავლობაში მოუწია ლოდინი ლეოს, მანამ სანამ კონსტანტინე მესამე არ იქნა მოკლული. მისი მკვლელობა მე ყოველ შემთხვევაში არ წამიკითხავს და არ მინახავს, რომ ეს რაიმენაირად ლეოს მეხუთეს უკავშირდებოდეს. უბრალოდ მისი მკვლელობის შემდეგ ლეო მეხუთე 1374 წელს გახდა მეფე, თუმცა მინდა გითხრათ, რომ მისი მეფობა პრაქტიკულად უდღეური აღმოჩნდა, ვინაიდან 1375 წელს ის უკვე არამხოლოდ კარგავს სამეფო ტახტს, არამედ კარგავს მთლიანად სამეფოს, კილიკიის სომხთა სამეფოს და პლუს ამას კარგავს თავის პირად თავისუფლებასაც და კერძოდ ამ წელს, ანუ 1375 წელს ეგვიპტის სასულთნო მამლუქები შემოესივნენ, მისი მამლუქი მართველები შემოესივნენ კილიკიის სამეფოს, აიღეს სამეფო და შეიპყრეს როგორც ლეო მეხუთე, ასევე მისი მეუღლეც და მისი ქალიშვილიც და 5 წლის განმავლობაში ამ ოჯახმა, ესე იგი, ტყვეობაში იცხოვრა ეგვიპტეში. და მხოლოდ 5 წლის შემდეგ კასტილიის მეფის ჟან პირველის დახმარებით ის იქნა გათავისუფლებული ოჯახთან ერთად და ალექსანდრიიდან უკვე წამოვიდა ევროპაში, წამოვიდა მადრიდში, სადაც ჟან პირველმა ის მადრიდის მართველადაც კი დანიშნა და რამდენიმე წელი იქ მართველად იმუშავა, სხვათაშორის საკმაოდ ნაყოფიერად. მისი აღდგენილია მაგალითად ალკაზარის სამეფო ციხე კოშკი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ დიდხანს მაინც არ გაჩერდა მადრიდში და შემდეგ უკვე 1384 წელს ის ჩამოდის პარიზში. პარიზში ჩამოსვლის დროს ის ერთვება აქტიურ დიპლომატიურ საქმიანობაში. მოგეხსენებათ, რომ ამ დროს ინგლისსა და საფრანგეთს შორის 100-წლიანი ომი მიმდინარეობს და ლეო მეხუთემ, როგორც ესე იგი დიპლომატმა, გამოცდილმა ადამიანმა, სცადა თავისი წვლილი შეეტანა მშვიდობის დამყარებაში ამ ორ ქვეყანას, ამ ორ სამეფოს შორის და მან ორჯერ მოაწყო კიდეც, მოახერხა, ორჯერ მოაწყო და ორგანიზება გაუკეთა ფრანგული და ესპანური მხარეების შეხვედრას 1386 წელს, თუმცა უშედეგოდ და ამის შემდეგ კვლავ გაგრძელდა ომი, არ შეჩერებულა სამხედრო დაპირისპირება, თუმცა საფრანგეთის მეფემ მიუხედავად ამ წარუმატებლობისა ლეო მეხუთე ორჯერ გააგზავნა დიპლომატიური მისიით ამის შემდეგ ინგლისში. კერძოდ ის 1389 და 1392 წლებში ინგლისში დიპლომატიური მისიით იყო გაგზავნილი საფრანგეთის მეფის მიერ. საბოლოო ჯამში 1393 წლის
ნოემბერში ლეო მეხუთე პარიზში გარდაიცვალა და გარდაიცვალა ისე რომ მას მან ვერასდროს ვერ მოახერხა თავისი სამეფო ტახტის და თავისი სამეფოს დაბრუნება. Ну а ესე ტრაგიკულად დასრულდა პრაქტიკულად მისი ცხოვრება და შემდგომ ის იქნა დასაფლავებული სამეფო პატივით სელესტინის მონასტერში. სელესტინის მონასტერი მდებარეობს პარიზში და სხვათა შორის აქ დასაფლავებული იყო ის თავის დედასთან სულთანე ბაგრატიონთან ერთად. 1799 წლის საფრანგეთის რევოლუციამ მოგეხსენებათ, რომ ბევრ სიახლესთან, გარკვეულწილად რაღაც სიახლეებთან ერთად, მათ შორის ძმობის, ერთობის და თანასწორობის ამ ცნობილ, ასე ვთქვათ, პრინციპებთან ერთად მოიტანა ძალიან ბევრი უბედურებაც, მოიტანა ძალიან ბევრი მანკიერებაც და ძალიან ბევრი სამწუხარო ფაქტიც მოხდა ამ რევოლუციის წლებში. Ერთ-ერთი ყველაზე სამწუხარო და მე ვფიქრობ უპატიებელი ფაქტი, რაც ის ქმედება, რაც ჩაიდინეს რევოლუციონერებმა საფრანგეთში, იყო ის, რომ მათ საფლავებიდან ამოთხარეს პრაქტიკულად ყველა საფრანგეთის მეფის, ანუ ფრანგი მონარქის საფლავების ნეშტები, გადაყარეს მათი ცხედრების ნაწილი, მათი ნაშთები ამ ცხედრების, მოკლედ საშინელებები ატარეს. Და ამ პროცესს შეეწირა სწორედ ლეო მეხუთის საფლავის და დედამისის სულთანეს საფლავიც. Მაგრამ ლეოს შემთხვევაში, ლეო მეხუთის შემთხვევაში, ალექსანდრე ლენუარმა უკვე რამდენიმე წლის გასვლის შემდეგ, ერთზოდ 1815 წელს, აღადგინა ლეო მეხუთის საფლავი, ონც უკვე სხვა ადგილას, არა სელესტინის მონასტერში, არამედ ეს საფლავი გადაიტანა სანდენის ბაზილიკაში, ცნობილი ბაზილიკა, სადაც დღეს განისვენებენ იმ მეფეთა საფლავები, რომელთა ცხედრის ნარჩენებიც, ასე ვთქვათ, გადაურჩა რაღაცნაირად, მოხერხდა და გადაურჩა რევოლუციონერებს. Da, ასეთი ერთ-ერთი ბედნიერი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში აღმოჩნდა ლეო მეხუთეც და შესაძლებელი გახდა მისი საფლავის აღდგენა. Და სამწუხაროდ სულთანე ბაგრატიონის დედამისის, ანუ სულთანე დედოფლის საფლავის აღდგენა ვერ მოხერხდა. Ასეთი არის ლეო ლუიზინანის ამ უცნობ, ჩვენთვის უცნობი, ან ყოველ შემთხვევაში ნაკლებად ცნობილი ევროპელი მონარქის ბედი. ესე გადაიარა მთელმა ამ უბედურებამ, რაც ზოგადად არის ხოლმე უკანასკნელი მონარქების ხვედრი ეს მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის ისტორიაში. ასეა თუ ისე, ლეო მეხუთე გახლდათ ბაგრატიონთა სამეფო დინასტიის წარმომადგენელიც, იმავდროულად გახლდათ ბაგრატიონთა სამეფო ოჯახის წევრი. ის არის პრაქტიკულად ქართველთა მეფის შვილიშვილი, მიუხედავად მისი წარუმატებელი მეფობისა, მიუხედავად მისა, რომ მან პრაქტიკულად ერთი წელიც კი ვერ იმეფა თავის სამეფოში, ამის მიუხედავად თქვენ როგორც ნახეთ, როდესაც ის გარდაიცვალა, ის საფრანგეთის სამეფო კარმა მეფური პატივით დაკრძალა სამეფო განსასვენებელში. წმინდა სელესტინის მონასტერი სწორედ ასეთი განსასვენებელი იყო, სადაც მეფეებს და მათ მეუღლეებს და მათი ოჯახის წევრებს გზალავდნენ და ასეთი პატივი მიაგო საფრანგეთმა ამ მეფეს. ის რომ არ ყოფილიყო პატივცემული და პატივსაცემი ადამიანი, ის ნამდვილად არ დაიმსახურებდა ასეთ უკანასკნელ განსასვენებელს. Მოკლედ სულ ეს იყო, რაც დღეისთვის მინდოდა მეთქვა. Თუ დაინტერესდით და მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ დასვათ მოწონების ნიშანი, დამილაიქოთ ვიდეო, ასევე გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი გვერდი დაინტერესების შემთხვევაში. Მე კი ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.